საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 21 ივნისს ღირსმოწამე თევდორე მღვდლის კველთელის ხსენების დღეს აღნიშნავს. თევდორე მღვდელი წარმოშობით ქართლიდან იყო. მის შესახებ ბიოგრაფიულ ცნობებს ჩვენამდე არ მოუღწევია. ვიცით მხოლოდ ის, რომ მღვდელი მანგლისის ახლოს სოფელ კველთის ტაძარში მსახურობდა. 1609 წელს ოსმალეთმა სძლია სპარსეთს და აიღო ბაღდადი. შემდეგ მიიტაცა სამცხე საათაბაგო და ივნისის თვეში შემოესია ქართლს. იმ დროს საქართველოში წმინდა ლუარსაბი მეფობდა. მეფე იმ დროს ცხირეთის ციხეში თავის საზაფხულო რეზიდენციაში იმყოფებოდა. ოსმალებმა, რომლებმაც მეფის ადგილსამყოფელი იცოდნენ, გადაწყვიტეს უმოკლესი გზით შესულიყვნენ შიდა ქართლში და ცხირეთის ციხეს დასხმოდნენ თავს. მეფე ლუარსაბმა არაფერი იცოდა თავდასხმის შესახებ. მტერი კი სულ ახლოს იყო. მანგლისიდან ციხემდე რამდენიმე გზა მიდიოდა. ოსმალებს ვერ გადაეწყვიტათ, რომელი გზით წასულიყვნენ. სოფელ კველთაში თათრებმა შეიპყრეს თევდორე მღვდელი, რომელმაც სხვებთან ერთად გაქცევა ვერ მოასწრო. მან ამ დროში ეკლესიის განძეულობა მტრის ხელყოფისგან დაიცვა და გადამალა. მამა თევდორეს ოსმალებმა მეგზურობის გაწევა უბრძანეს. უარი შემთხვევაში სასულიერო პირს წამებით სიკვდილი ელოდა. მამა თევდორემ მტრის ლაშქარი გზას ააცდინა და ცხირეთს დააშორა. დასავლეთით მიმავალი ოსმალთა ჯარი ფიქრობდა, სადაცაა ჩრდილოეთით გავუხვევთ და მეფეს მოულოდნელად დავადგებით თავსო. ტყეღრეში დიდი ხნის სიარულის შემდეგ ოსმალები მიხვდნენ, რომ მოტყუვდნენ. შეიპყრეს მღვდელი თევდორე და თავი მოჰკვეთეს. წმინდანის თავდადებამ ნაყოფი გამოიღო. მეფე ლუარსაბმა ციხეში გამაგრება მოასწრო. შემდეგ კი ქართლთა ლაშქარმა მტრის არმიას სძლია და უკუაგდო. ეროვნულ ბიბლიოთეკაში ცნობილი მეცნიერის, საზოგადო მოღვაწის, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორისა და პროფესორის გრივერ ფარულავას 80 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. საღამოს მეცნიერთან ერთად სასულიერო პირები, მისი მეგობრები, კოლეგები, სტუდენტები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ორგანიზატორებმა დამსწრე საზოგადოებასთან გრივერ ფარულავას ღვაწლსა და დამსახურებაზე ისაუბრეს. ღონისძიების ფარგლებში მეცნიერის ავტორობით გამოცემული წიგნების გამოფენაც გაიმართა. შეხვედრა რევაზ სირაძის სახელობის რუსთაველის კლუბის ინიციატივით ჩატარდა. პიროვნება, რომელმაც შეიძლება ითქვას თაობები აღზარდა ქრისტიანული სულისკვეთებით და ამას აკეთებდა ის საქართველოს უნივერსიტეტში, საერო დაწესებულებაში, სადაც ქადაგება ქრისტიანობის აკრძალული იყო. რასაკვირველია, მაშინ უნივერსიტეტში ისწავლებოდა ჰაგიოგრაფია, გარკვეული ადგილები წმინდა წერილიდან, მაგრამ ძალიან დიდი იყო მნიშვნელობა თუ რა სულისკვეთებით იქნებოდა ეს განმარტებული, იმიტომ რომ ჩვენს გვახსოვს, რომ გვასწავლიდნენ ამას, მაგრამ იქ არ იგრძნობოდა ცოცხალი კავშირი სარწმუნოებასთან, არ იგრძნობოდა სულიერების სიღრმისეული ხედვა და განმარტება. ბატონმა გრივერმა თაობები აღზარდა ამ სულისკვეთებით და როდესაც ჩვენ დავინახეთ თუ როგორ პატრიარქის აღსაყდრების შემდგომ ახალგაზრდობა მოდიოდა, ძალიან დიდი ნაწილი, მე ვიტყოდი ნახევარზე მეტი, ალბათ 50%-ზე მეტი მოდიოდა უნივერსიტეტიდან და მოდიოდა სწორედ ფილოლოგიური ფაკულტეტებიდან და კურსდამთავრებული, რომელთაც გავლილი ჰქონდათ ეს სკოლა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ბატონი გრივერი მიეკუთვნება საერო პირების, საერო მეცნიერების, მოაზროვნეების და მოღვაწეების იმ ნაწილს, რომელიც უღმერთობის ჟამს იცავდა ქრისტიანულ სარწმუნოებას და ამას გადასცემდა ახალგაზრდა თაობას. ბევრი კარგი დღე მქონია, მაგრამ ორიოდე არის გამორჩეული. ისევ როგორც ადამიანებში კარგებიც არიან და საუკეთესონი. ამ 4 წლის წინ მქონდა ბედნიერება იმისა, რომ ცხეთაში რომ დიდი ტაძარია, აი იქ პატრიარქმა გადმომცა ორდენი წმინდა გიორგისა, ოქროს ორდენი, პირველი ხარისხის ორდენი ამ საუფლოში, რომელსაც ქართული მართლმადიდებლობის სამყარო ქვია. აი იმაზე დიდი არაფერი შემხედრია, მაგრამ არსებობს
აგრეთვე სხვადასხვა შეხვედრები. დღეს აქვს სხვაგვარი სიტუაცია, სხვადასხვა თაობის ადამიანები, არა მარტო ჩემი სტუდენტ ყოფილები, არამედ კოლეგები და ის ადამიანები, რომლებიც ზოგჯერ მოგენატრება ძალიან ყველაზე დიდი, რასაც ჩემ სიცოცხლეში ველტვოდი და რაც მიზნად მაქვს, იმ ფურცელზე დავაწერე. სამიოდე სიტყვა ვოცნებობ ქართულ საქართველოს. ჩვენთვის ეროვნული ბიბლიოთეკისთვის ბუნებრივია დიდი პატივია ის, რომ მის დაბადებიდან 80 წლის თავის იუბილე აღინიშნება სწორედ ჩვენთან. ბატონ რივერი გამორჩეული მეცნიერია, მას უდაოდ დიდი დამსახურება აქვს საქართველოს და ქართველი ხალხის წინაშე. სწორედ ამით ამ გამოხატულებით ჩვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ ამ ღვაწლმოსილ მეცნიერს. გარეგნულად ძალიან მკაცრი, მაგრამ არაჩვეულებრივი გულისხმიერებით გამორჩეული მასწავლებელი. ჩემთვის ბატონი გრივერი არის უფროსი მეგობარიც და დღეს განსაკუთრებით გვრძნობ მის დიდ სიყვარულს, რომელიც აქვს ყოფილი სტუდენტების მიმართ და განსაკუთრებული დამოკიდებულება და პროფესიული განსაკუთრებით პროფესიული დამოკიდებულება და ყველაზე მთავარი არის ის, რომ მას როგორც მეცნიერს გამოარჩევს რაღაც არაჩვეულებრივი კულტურა. მეტყველების სტილი, რომელიც საერთოდ ძალიან გამოკვეთილია და იგრძნობა ფრაზა მისი. კომპანია Galtent თაგარტმა ტურიზმის თემაზე კონფერენცია სასტუმრო Holiday Inn-ში გამართა. კომპანიამ წარმოადგინა ანგარიში, რომელმაც მნიშვნელოვანი თემები მოიცვა. მათ შორის რამ განაპირობა ვიზიტორების ზრდა მიმდინარე წლის პირველ 5 თვეში, რა მიმართულებით არის ქვეყანაში პოტენციალი ტურიზმის სექტორის განვითარების შემდეგ ეტაპზე, სასტუმროების სექტორი, სახელმწიფოს ინიციატივები ტურიზმის სექტორის ახალისების მიზნით და სხვა მრავალი. Galtent თაგარტის მიერ ორგანიზებული სექტორული კონფერენციის მიზანია სახელმწიფო და კერძო სექტორმა ტურიზმის საკითხებზე ერთობლივად იმსჯელონ და დასახონ გეგმები, ასევე ერთმანეთს გამოცდილება გაუზიარონ. ტურიზმის დარგი ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგი არის მთავრობისათვის. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი ყველაზე მზრდადი სექტორი არის. აქედან გამომდინარე, როგორც იცით, თქვენ 5 თვის შეჯამებით საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობამ გადააჭარბა 2 მილიონს, რაც მართლა რეკორდული არის, ხოლო საერთაშორისო ტურისტები, ვინც კონკრეტულად ერთ ღამეზე მეტ გაჩერდნენ, ეს უკვე თითქმის 800,000-მდეა, რაც წინა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის დაახლოებით 19%-იანი ზრდა და საკმაოდ მნიშვნელოვანია. მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ქვეყანაში დარგი ესეთი მზრდადია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვისაუბროთ უფრო მეტად ამ დარგზე, ვნახოთ რა გამოწვევები არის. Galtent თაგარტი აკეთებს სხვადასხვა სექტორების კვლევებს, მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის ტურიზმის სექტორი, ვინაიდან საქართველოში ყველაზე მსხვილი სექტორია. დღეს რასაც ვხედავთ, არის საკმაოდ კარგი დინამიკა ტურიზმში. ვიზიტორების ოდენობა იზრდება 5-დან 20%-მდე, ხოლო ტურისტების ოდენობა 20%-ზე მეტით, რაც მხოლოდ ტურიზმის და განაპირობებს საქართველოს რაღაც 2%-ზე მეტ ზრდას. წლის ბიზნეს დაჯილდოებისთვის მზადება უკვე დაიწყო. TBC ბანკისა და კომპანია Geosel-ის ერთობლივი ინიციატივის დეტალები მხარეებმა მედიის წარმომადგენლებსა და სხვა მოწვეულ სტუმრებს გააცნეს. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, პროექტში მონაწილეობის მიღება შეეძლებათ იმ კომპანიებს, რომლებიც ოპერირებენ საქართველოში და რეგისტრირებულნი არიან 2016 წლამდე და მათი წლიური ბრუნვა 10 მილიონ ლარს არ აღემატება. დაინტერესებულმა პირებმა შევსებული აპლიკაცია 15 აგვისტომდე Business Award G-ზე უნდა გადაგზავნონ. BMJ-ს ეს იქნება წარმატებული პროექტი და ყველა ქართული კომპანია დაინახავს თუ ვისი გაკეთება შეიძლება საქართველოში, როგორ შეიძლება ამის გაკეთება, ეს მოხდება ამის შემდეგ მიბაძვა და მომავალზეც კიდევ უფრო მეტი კომპანია იქნება ჩართული ამ პროექტში. ჯერა რომ მზარდი ბიზნესი ქვეყნის ეკონომიკის წარმატების ერთ-ერთი საწინდარია. ჩვენ TBC ბანკთან ერთად ვიწყებთ ამ საინტერესო პროექტს და ვთვლი, რომ 7-ვე ნომინაცია საკმაოდ სწორად არის შერჩეული და ქართულ რეალობას კარგად არის მორგებული. ვიმედოვნებ მომავალში კონკურსი უფრო მასშტაბური იქნება.
მეტადონით ჩანაცვლების თერაპიის განყოფილება ჯავახიშვილის 52 ნომერში გაიხსნა. ახალ დაწესებულებას ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის გენერალური დირექტორი ესტუმრა. ლაშა კილაძემ ცენტრი დაათვალიერა და მომსახურე პერსონალს გაესაუბრა. როგორც ცნობილია, სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში თბილისში მეტადონით ჩანაცვლების თერაპიის პროგრამის 7 განყოფილება ფუნქციონირებს. რეგიონებში კი 9. პროექტში სულ 3000-მდე ბენეფიციარია ჩართული. განყოფილების სტაფი დაკომპლექტებულია უმაღლესი დონის პროფესიონალებით, რომელიც არაერთი წელია ემსახურებიან ამ პროგრამებს, იციან პაციენტთან ურთიერთობის ფასი, იციან პაციენტთან სწორი დამოკიდებულების პროცესი. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ეს ახალი განყოფილება თბილისში უკვე მეხუთე განყოფილება, რომელიც ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ფარგლებში მუშაობს, იქნება ძალიან ღირსეული და ძალიან წარმატებული კიდევ ერთი ნაბიჯი იმ გზაზე, რასაც გვია მეტადონ ჩანაცვლებითი სერვისების გაფართოება საქართველოში. განათლებისა და ჯანდაცვის სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელებმა პროფესიული კოლეჯი მერმისი დაათვალიერეს. ალექსანდრე ჯეჯელავა და დავით სერგეენკო სტუდენტებს შეხვდნენ და ჟურნალისტებთან ისაუბრეს იმ ერთობლივი პროექტის მიმდინარეობაზე, რომელიც ზრდასრული ადამიანების კვალიფიკაციის ამაღლებითა და ახალი პროფესიის დაუფლებით მათი დასაქმების ხელშეწყობას ითვალისწინებს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში სოციალური მომსახურების სააგენტო უზრუნველყოფს WorkNet.Go-ზე დარეგისტრირებულ სამუშაოს მაძიებელთა გამოვლენას, რომლებიც მზად არიან ჩაერთონ მომზადება გადამზადების პროგრამაში. დღეს ჩვენ გავეცანით რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან და სასარგებლო პროფესიას, გავიცანით ხალხი, მათ შორის მე ძალიან მიხარია, რომ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებსაც ეძლეოთ საშუალება, რომ სასარგებლო პროფესია აითვისონ და დასაქმდნენ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობა შრომის ჯანმრთელობის დაცვის შრომისა და სოციალურ საკითხთა სამინისტროსთან, იმიტომ რომ საბოლოო მიზანი ჩვენი სწავლება რა თქმა უნდა არ არის. ჩვენი საბოლოო მიზანი არის დასაქმება და რომ ეს ხალხი სრულფასოვნად იყოს ინტეგრირებული საზოგადოებაში. მოგეხსენებათ, მთავრობის მიმდინარე და ახალი 4 მთავარი პრიორიტეტიდან ერთ-ერთი პრიორიტეტი არის პროფესიული მომზადება, გადამზადება. თავისი შინაარსით ეს არის მოიცავს რამოდენიმე ფაქტორს. პირველი ის, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ უკვე დაასრულა შარშან წლის ბოლოს ეგრეთ წოდებული ბაზრის კვლევა, სადაც დეტალურად, რაოდენობრივად, თვისობრივად შევისწავლეთ მოთხოვნადი პროფესიების სტრუქტურა. ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა თანამშრომლობაში ვართ განათლების სამინისტროსთან და შევათანხმეთ ამ მოთხოვნად პროფესიებზე სამუშაოს მაძიებლების გადამზადების ერთგვარი სტრუქტურა. ეს სტრუქტურა საინტერესო არის ორი რამით, რომ მასში აქტიურად მონაწილეობს პოტენციური დამსაქმებელი, უმეტესად კერძო სექტორი. ეს მონაწილეობა გამოიხატება როგორც სასწავლო კურიკულუმის შედგენაში, ასევე მომზადებაში ამ კერძო სექტორის სასწავლო ცენტრების ჩართულობით. მარჯანიშვილის თეატრი რეგიონებში გასტროლისთვის ემზადება. აღნიშნულის შესახებ დღეს მედიის წარმომადგენლებს ინფორმაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე მიაწოდეს. 2016 წელს უილიამ შექსპირის გარდაცვალებიდან 400 წელი შესრულდა. ამ თარიღს მსოფლიოს არაერთი ქვეყანა სხვადასხვა ღონისძიებითა და ინიციატივით აღნიშნავს. მარჯანიშვილის თეატრის გასტროლიც სწორედ შექსპირს უკავშირდება. თეატრალური დასი მთელი საქართველოს მასშტაბით ზუგდიდში, მესტიაში, ოზურგეთში, ჭიათურაში, ქობულეთში, ხულოსა და ახალციხეში შექსპირის პიესას როგორც გენებოდ წარმოადგენს. სპექტაკლის რეჟისორი ლევან წოლაძეა. ჩვენებაზე დასწრება თავისუფალია. მარჯანიშვილის თეატრის გასტროლი 24 ივნისს ზუგდიდიდან დაიწყება. 2016 წელს შექსპირის გარდაცვალებიდან 400 წელი სრულდება. ამ თარიღს მსოფლიოში არაერთი ქვეყანა აღნიშნავს და არც საქართველოს გახლავთ გამონაკლისი. ამ ინიციატივის ფარგლებში მარჯანიშვილის თეატრი იწყებს ძალიან დიდ რეგიონულ ტურნეს. ის ეწევა სხვა რეგიონულ ცენტრებს და მსხვილ ქალაქებს, წარადგენს შექსპირის პიესას, როგორც გენებოდ. და ალბათ საინტერესო მთავარი ის გახლავთ, რომ დასწრება ამ სპექტაკლებზე იქნება თავისუფალი და მე მინდა მადლობა გადავუხადო როგორც თეატრს ამ ინიციატივისთვის, ისე რეგიონებში ადგილობრივ ხელისუფლებას. ამ სპექტაკლმა როგორც გენებოდ ძალიან ბევრი ქვეყანა და ძალიან ბევრი ფესტივალი მოიარა და საქართველოში იმ ადგილებში, სადაც ჩვენ
წელს ტურით მივემგზავრებით, არ გვაქვს ნაჩვენები არსად. მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ დაწყებული მესტიდან დამთავრებული ახალციხე, ხულო, ჭიათურა, ზუგდიდი, ეს არის ის ადგილები, სადაც სპექტაკლი იქნება ნაჩვენები ღია სივრცეში, რა თქმა უნდა, უსასყიდლოდ, იმიტომ რომ დახმარება ამ შემთხვევაში გვაძლევს ამის საშუალებას, როგორც კულტურის სამინისტროსი, ასევე კომპანია რედექსის დახმარება გვაძლევს ამის საშუალებას.